ეს არის ოპონენტების მხრიდან საზოგადოების კიდევ ერთხელ შეცდომაში შეყვანა და ეს არის ძველი განცხადება, რომელიც არის გაკეთებული აპრილის თვეში და სამწუხაროდ ოპონენტების მხრიდან ხდება ფაქტების დამახინჯება. Ჩვენ თავად ის ფაქტით, რომ დღეს რაზეც მე ვსაუბრობთ ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ასე დონეზე მხარდაჭერა, მიანიშნებს იმას, რომ საქართველო არის ძალიან მაღალ დონეზე, პოლიტიკური დღისწესრიგში ყველა ჩვენი პარტნიორისთვის საკმაოდ მაღალ დონეზე. ბოლო ევროპარლამენტის მიერ მიღებული რეზოლუცია, რომელიც არის ყოვლის მომცველი, სადაც საუბარია ყველა იმ კონფლიქტთან მიმართებაში არსებულ სიტუაციაზე, ოკუპაციაზე, რუსეთის მხრიდან უკანონო ქმედებებზე, მოწოდებაზე, რომ უკან წაიღოს რუსეთმა აღიარება და გაიყვანოს ჯარები. ეს ყველაფერი მიუთითებს იმაზე, რომ ჩვენ აქტიურად მუშაობთ ჩვენს პარტნიორებთან. თუ ბოლო ნახევარი წლის განმავლობაში საქართველოს საკითხი ორჯერ იყო განხილული გაეროს უშიშროების საბჭოს ფორმატში. საქართველოს თემატიკაზე იყო მიღებული განცხადება ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტის სტომაზე, სადაც რუსეთის ფედერაციაზე საუბარია, როგორც ძალაზე, რომელიც ახორციელებს ეფექტურ კონტროლს ამ ტერიტორიებზე. საქართველოს შესახებ მუდმივად არის საუბარი ეუთოს დღისწესრიგში და ეუთოს მუდმივი საბჭოს ხდომებზე. ბოლო სამი თვის განმავლობაში მუდმივ საბჭოზე საქართველოს რუსეთის კონფლიქტის საკითხი 4-ჯერ იყო განხილული. ამავე დროს ჩვენ ვართ ძალიან მაღალ დონეზე ჩვენი ევროპელი პარტნიორების დღისწესრიგში. ჩვენ ყოველდღიურად მუშაობთ იმაზე, რომ ჩვენმა პარტნიორებმა მათ დღისწესრიგში, რუსეთის ფედერაციასთან ორმხრივ დღისწესრიგში, ყოველთვის ხაზი გაუსვან საქართველოს საკითხის აქტუალობას, რადგან ჩვენ აუცილებლად ჩვენი პარტნიორების დახმარებით უნდა გავაქარწყლოთ ის ნარატივი, რომლის დაფუძნებასაც ასე ცდილობენ, რომ საქართველოში არის ახალი რეალობა. არავითარი ახალი რეალობა არ არის. რეალობა არის ის, რომ არის ოკუპირებული ტერიტორიები და უნდა მოხდეს ამ ტერიტორიების დეოკუპაცია. ჩვენ წინააღმდეგი ვართ ნებისმიერი სახის ბარიერების, მავთულხლართების, რომელიც ხელს უშლის ადამიანების თავისუფალ გადაადგილებას. ჩვენ მომხრე ვართ ამ ბარიერების ნგრევის, ჩვენ მომხრე ვართ სამშვიდობო პოლიტიკის და იმ სიკეთეების გაზიარების ჩვენი თანამოქალაქეების მიმართ, რომლებიც არიან ოკუპირებული ხაზის მეორე მხარეს, იმ სიკეთეების, რომელიც მოაქვს საქართველოს ევროპაში ინტეგრაციას, რომელიც მოაქვს თავისუფალ გადაადგილებას, თავისუფალ სავიზო მიმოსვლას ევროპასთან, თავისუფალ სავაჭრო ურთიერთობებს. ეს არის ჩვენი შეთავაზება და არა მავთულხმართები და ბარიერები.